გაბატონო მაკა, განვაგრძობთ თქვენთან ერთად 2017 წლის ბესტსელერ წიგნებზე საუბარს და საბავშვო ბესტსელერს გამოვყოფთი წრიპა ბიჭის დღიურები 3 გახდა ამ წელს ყველაზე გაყიდვადი ამ მიმართულებით. საინტერესოა, რამდენად ეყრდნობიან ხოლმე გამომცემლობები ზოგადად ამ რეიტინგებს და ვთქვათ ამას რამდენად ითვალისწინებენ, ვთქვათ ან ჟანრობრივად, ან ვთქვათ თემატურად რა წიგნებს ირჩევენ, ვთქვათ კითხველი და შემდეგ ეს თუ ახთენს გავლენას მათ მომდევნო წლის მუშაობაზე. რა თქმა უნდა, ყველაფერი გასათვალისწინებელია, როცა საქმე ეხება ბესტსელერს. აი თქვენ ბრძანეთ, რომ გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციამ გასულ წელს გამოავლინა ბესტსელერი საბავშვო ნომინაციაში და თქვენ ბრძანეთ, რომ ეს იყო წრიპა ბიჭის დღიური 3 ბოლო წვეთი. ეს გახლავთ ამერიკელი ავტორის ტექსტი, ეს გახლავთ ბესტსელერი, რომელიც გაიყიდა საქართველოში 4424 ეგზემპლარით. რა თქმა უნდა, მშობლები, ქართველი მშობლები თანხდებიან იმაზე, რომ წიგნი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბავშვმა უნდა იკითხოს და ეს არ არის, ასე ვთქვათ, საკამათო თემა. შესაბამისად, ქართველი გამომცემლების კატალოგში არის ესეთი სპეციალური განყოფილება საბავშვო წიგნების და ისინი რა თქმა უნდა ითვალისწინებენ აი ამ მოთხოვნილებებს, ინტერესებს ბავშვების, მშობლების. ეს გამომცემლობები, რომლებიც სპეციალიზირებულია საბავშვო წიგნების გამოცემაზე და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, გათვალისწინება იმ მომენტების, რომელიც გამოვლინდება ხოლმე ბესტსელერ წიგნებთან დაკავშირებით. ტრიპა ბიჭის დღიურები ზოგადად მსოფლიო მასშტაბით ბესტსელერად ითვლება, მაგრამ სხვა დროს რაზე აკეთებენ ხოლმე აქცენტს მშობლები? თქვათ, ალბათ ეს ბავშვის ასაკზედაც არის დამოკიდებული, იგივე ხარისხზე წიგნის, იგივე ვიზუალზე თუ უფრო კონტენტზე. რა თქმა უნდა, უნდა ითქვას, რომ წლების მანძილზე საქართველოში საბავშვო წიგნმა დაისაკუთრა რაღაც განკვეული, ასე ვთქვათ, ადგილი. საბავშვო წიგნი უნდა იყოს კარგი შინაარსის, კარგად დასურათებული, ლამაზად დასურათებული და უნდა იყოს მაღალი პოლიგრაფიული ხარისხი. ხშირ შემთხვევაში წიგნები არის ნათარგმნი სხვა ენიდან, თუმცა მე მაინც მინდა დღეს ვისარგებლო ამით და დავასახელო ქართველი ავტორები, რომლებიც ასევე ძალიან უყვართ ქართველ მშობლებს და ბავშვებს. მაგალითად, დიანა ამფიმიადი, თეა თოფურია, ნინო სადღობელაშვილი. ამ ნომინაციაში ისე ამ წლების მანძილზე სულ თქვათ ნათარგმნი გამარჯვებული ყავდა ბესტსელერი, თუ იყო შემოხვდა ქართველი ავტორიც? ეს მე მოგახსენე წინა ჩართვაზე, რომ გასულ წლებში არ იყო ესეთი ნომინაციები გამოყოფილი და ეს ნომინაციები ჩვენ გამოყავით 2017 წლის წიგნის სახელმწიფო ფესტივალისთვის. შესაბამისად, ეს იყო პირველი შემთხვევა და აი ამ პირველ შემთხვევას სწორედ დაემთხვა წრიპა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელს მოხდებიან სხვა წლების ჩვენც ამის იმედი გვაქვს. ქართველი ავტორები ჩვენ სხვა ნომინაციებზე საუბარს განვაგრძობთ მომდევნო ჩართვაში.